დღეს გადავწყვიტე, რომ ბორგირს ვასწავლო კარის დაკეტვა. არასდროს არ გვიცდია, დღეს გვექნება პირველი მცდელობა და ვნახოთ ეხლა რამდენად როგორ გამოუვა. პირველი გეტყვით, რომ ამ ბრძანების სასწავლებლად არის საჭირო რა? რომ თათი ეს იცოდეს, აუცილებელია რომ თათი იცოდეს. რა თქმა უნდა, ეხლა თათი თუ იცის, მერე ჩაარტყიც ეცოდინება უბრალოდ ხელშეცვლით, აბა ბორგირს ჩარტყი. თუ ეს გავლილი გაქვთ, უბრალოდ ოდნავ ვაღებთ კარს და დააკვირდით ეხლა რას გავაკეთებ. სასუსთნავსაც ავიღებ. მოდი ბორგირი. ჩარტყი. ჩარტყი. ყოჩა. ჩარტყის აკეთებინებ, ანუ ატყუებ და უბრალოდ რომ მოუხდება კარზე თათი, დაიკეტება და ამის გამო დააჯილდოვებ. ჩარტყი. ჩარტყი. ყოჩა! სხვათა შორის ესეთი ემოციებით არის ამ საჭმელის გამო, რომელზეც ცოტა ხნის წინ გადავიყვანეთ, ეს არის საკვები აკანა, რომლის ოფიციალური შემომტანიც არის ზოოჰაბი და ისინი არიან, ხო, რაც მთავარია, ექსკლუზიური შემომტანები და ესეც იცოდეთ, შეგიძლიათ ნამდვილად ის აკანა იყიდოთ, რაზეც გსმენიათ ინტერნეტში, რომ არის ერთ-ერთი საუკეთესო კვება და არა რაღაც, არ ვიცი, ფალსიფიცირებული აქვს თუ არა აკანას, არ ვიცი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში იქ ნამდვილად იმას იყიდით, რაც საჭიროა. ეხლა კიდე გავიმეოროთ. გორგი, ჩარტყი. ჩარტყი. ნახე, ამაზე მოდის. ჩარტყი. მიდი, ჩარტყი. ჩარტყი. ყოჩაღ მაგარი ბიჭი. მოდი ერთი ვქნათ. ბორგირის ხასიათი რო ვიცი, ეხლა ცოტა ინერციით გავაკეთებინებ. ჩარტყი. მიდი. ყოჩაღ. მოკლედ, ეხლა შეგიძლიათ სიტყვა შეცვალოთ, ბევრი გაამეორებინოთ და აუცილებლად შედეგი იქნება. მე გაჩვენებთ მერე ბორგირი როგორ გაკეთებს ამ ყველაფერს, ხო? ბიჭო, ხო?